თუ შენ ცუდად ხარ, გტკივა. მოდი სცადე და არ გაექცე ამ მდგომარეობას, არ დაემალო მას. კი, მე ვიცი რომ ეს მტკივნეულია, ვიცი რომ რთული დასატევია და მინდება ხოლმე გაქცევა ფილმებში, ურთიერთობებში, სხვადასხვა დამოკიდებულებებში, მაგრამ იცი, რაც მეტად გარბიხარ ამ მდგომარეობიდან მის განუცდელად, მით მეტად ხშირად მეორდება ის და გაწუხებს. და გარკვეულ მომენტში აი ეს წრე კიდევ უფრო შემაწუხებელი ხდება. რაღაც მომენტში კი მოდის სიბრძნე და მზაობა შეხედო ამას. არა ზედაპირულად, არამედ სიღრმეში, იმ შეგრძნებას. არც აზრის დონეზე, არა, სხეულში განცდის და გატარების დონეზე. ამ ენერგიის შეგრძნების დონეზე. აი ამ ყურადღებას აქვს ჯადოსნური ძალა. ის, რასაც შენ ყურადღებით უყურებ, იცვლება და გარდაიქმნება. ეს ტკივილი კი იმიტომ რჩება, რომ არ ვუთმობთ ხოლმე საკმარის ყურადღებას, არ ვაძლევთ დროს და ადგილს. გამოიყენე ეს სტრატეგია და ნახავ, როგორ შეიცვლება შენი მდგომარეობა და შესაბამისად ცხოვრების ხარისხიც.